მადლობას მოვახსენებ მოსულ სტუმრებს. დამთავრდა რიგით მეორე ასოციაციის შეკრება, ჩვენი კონგრესი. გავუზიარეთ ერთმანეთს ჩვენი გამოცდილებები ჩვენ უცხოელ კოლეგებთან ერთად და ვფიქრობ და ვიმედოვნეთ, რომ მომავალ წელს ეს ჩვენი შეკრება იქნება უფრო მასშტაბური და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ამაღლდეს საზოგადოებაში და ექიმთა წრეში ცნობიერება ადამიანების მკურნალობის ახალ მეთოდებთან დაკავშირებით და დაინერგოს ეს მეთოდები საქართველოში. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და გელოდებით მომავალ წელს. მადლობა. Как для интернационалиста, протезы тоже ставить, конечно. Там до операции было проблематично то, что დამთავრდა მეორე საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ორგანიზებული იყო საქართველოს გულსისძვრთა და ენდოვასკულურ ქირურგთა ასოციაციის მიერ. ეხებოდა დღევანდელი შეხვედრის თემა თანამედროვე მიდგომებს გულსისძვრთა და ენდოვასკულარ ქირურგიაში, მკურნალობის თანამედროვე მიდგომები. უცხოელები იყვნენ, ჩვენი კოლეგები ჩამოსულები, ჩვენი საპატივცემულო სტუმრები ავსტრიიდან, გერმანიიდან, ბელარუსიიდან, უზბეკეთიდან, საცომხეთიდან და ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ მოხდა გამოცდილების ერთმანეთზე გაზიარება, მივიღეთ საინტერესო ინფორმაციები, საინტერესო თანამედროვე მიდგომები თუ როგორი არის გულსისძვრთა და ენდოვასკულური დაავადებების მკურნალობის დროს. ძალიან აღფრთოვანებულები ვართ უცხოელების ამდენი მეგობრის სტუმრობით და შორისო გამოცდილების გაზიარებით და გვპირდებით, რომ მომავალ წელსაც მუხტს არ დავაგდებთ და უფრო და უფრო მასშტაბურ კონფერენციებს შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა, ვინც მიიღო მონაწილეობა ჩვენი ასოციაციის მეორე საერთაშორისო კონფერენციაზე. And sometimes when it is ანუ ამ კლინიკას ვხმარობ თავისი პროტოკოლი. And the diagnosis, like I said, first is the gastroduodenoscopy, and also Operated in agents. Pain, so notice loss of sensitivity. Rudolf Matas was the first surgeon who all the techniques that it was possible, the radiation. დიდი მადლობას გიხდით დღევანდელ კონფერენციაზე დასწრებისთვის და მონაწილეობისთვის. დიდ მადლობას ვუხდი ყველა გულშემატკივარს, სპონსორსა თუ უბრალოდ დამხმარე ადამიანს, ვინც გვერდში გვედგა არა მარტო წელს, არამედ წინა წელსაც. გვპირდებით, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო ფართო და მასშტაბური იქნება ჩვენი ეს ღონისძიება. პირობას ვდევთ, რომ აუცილებლად უფრო და უფრო დიდ მასშტაბებსა და სოციუმზე გავალთ სამომავლოდ. იმედი გვიქონიათ, რომ საერთაშორისო კონფერენცია კიდევ უფრო გაფართოვდება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებითაც. Офтальмологии катедры, висцеральные органы. Dark brown color, that on the right coronary side dialysis, this may happen, but not as much like this procedures and what we do have damage aorta and technique for the first time it can also be considered very good. This is the first series of 300, and also you might see that it's more Рефлекс, который новый относительно рефлекс, тоже достаточно чувствителен и раз надо использовать, это очень влияет на частоту различий было выполнено этому больному. Shape is like a communication between here in this presentation. I can say you that mini-invasive surgery. Still, the operative procedure in a minimally invasive technique.